ამ წონების აქცია გამართა გორში, აქციის მონაწილეობა ვერხვებზე დემილთა დასახლებაში. წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის მიმდებარე ტერიტორიაზე 60 ძირი ტუას ხედარგეს. გამწვანების აქციაში მონაწილეობა გორის საკრებულოს წევრებმა და ადგილობრივებმა მიიღეს. ღონისძიება კვერნაკი ვერხვების მაჟორიტარის თამარ თედილაშვილის ინიციატივით გამართა. ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც გვერდში ამოგვიდგა და გვიჭირა მხარ და მონაწილეობა მიიღოთ გავანდელ აქციაში. ძალიან კარგი საქმე კეთდება და ვფიქრობ, რომ აი ეს საქმე და ეს მონდომება უნდა იყოს გადამდები ძალიან ბევრი ადამიანისათვის. ალბათ თამარმა თედელიაშვილმა აიღო თავის თავზე მაჟორიტარი დეპუტატია, რომ გაამწვანოს მთელი წმინდა ნინოს სახელობის ტაძრის ეზო. და ჩვენს მხარში ამოუდეკი და ძალიან კარგია, თუ ყველა მაჟორიტარი თავის უბანს მიხედავს, მე როგორც პარტიული სიით, მაგრამ ამას არავითარ მნიშვნელობა არ აქვს. ამ შემთხვევაში ჩვენ ყველას მხარში დაუდგებით, ვინც გორისთვის კარგ საქმეს გააკეთებს.